ძალიან დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია და აი ახალი ვიდეო მოგიტანეთ, მაინტერესებს თქვენი აზრი ამ დარიგებასთან დაკავშირებით. ცხრიანები მომივიდა. ვფიქრობ, ძალიან საინტერესოდ გავათამაშე ეს დარიგება. გავწყვიტე, რომ თავიდანვე აგრესიით მეთამაშა, მივიღე ორი ქოლი და დამეცა ცხრიანი სეტი გავხდი. ორი გული იდო, იყო საფლაშეს ვარიაციები. Small blind-მა ჩეკი გააკეთა და გავაგრძელე რეიზი და აგრესია. გადაიყარა ჩემს შემდეგ პოზიციიდან, ამოვიდა ტუზი, ვფიქრობ, აქ შეიძლება ტუზი ყოლოდა და ამიტომ ვიფიქრე, რომ გამეგრძელებინა რეიზი. გავედი 80, დამიქოლა ასევე 80 და იხურება ფლეში და ვხდები full house-ი, ორიანი ამოვიდა, რაც რაღაც კუთხით გამიხარდა და გავდივარ მისი ოდენობის რეიზს, რაც ქონდა დარჩენილი, მიქოლავს და ვაჩვენებ და მყრის კარტს. არ ვიცი რა ყავდა, მაგრამ მგონია რომ ძალიან კარგად მოვიგე მაქსიმუმი.